ჭრილობები აქვს არა მხოლოდ გუნგების არეში, მათ შორის თავის არეში. პაციენტის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. იცით, რომ ჩაუტარდა ოპერაციული ჩარევა ორი. ამ ეტაპზე მის სიმძიმეს შესაბამისად გადატანილ ოპერაციულ ჩარევას. დღეს რაიმე ტიპის ქირურგიული ჩარევა დაგეგმილი არ გვაქვს, თუმცა გამორიცხული არ არის რაღაცა პერიოდის შემდეგ ჩარევა განმეორებითი გახდეს საჭირო. მარტივ სუნთქვაზეა. პაციენტი მარტივ სუნთქვაზეა კი ბატონო, მედიკამენტოზური ძილის ქვეშ.